ევროკონტროლის წარმომადგენლები საქართველოში საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსა და შპს საქაერო ნავიგაციას ოფიციალური ვიზიტით INS-ის გენერალური დირექტორი ალექს ვანდელსი და ევროკონტროლის ტრეინინგების განვითარებისა და უზრუნველყოფის განყოფილების უფროსი რიკ დერმონტი სტუმრობდნენ. შეხვედრაზე ქართულმა მხარემ სტუმრებს სამოქალაქო ავიაციის მიღწევები და ქვეყანაში არსებული საავიაციო სფეროს მდგომარეობა გააცნო. უცხოელმა სტუმრებმა შეხვედრის მონაწილეებს ის პროგრამები გააცნეს, რომელთა განხორციელებაც საქართველოს ევროკონტროლში გაწევრიანების შემდეგ მოუწევს. Direct routes, which are courses on supervisor training. So ისინი უზრუნველყოფენ საჰაერო მოძრაობის მაღალი ხარისხის ტრეინინგებს ქალაქ ლუქსემბურგში. ეს ტრეინინგები ტარდება წევრი ქვეყნებისთვის უფასოდ და ჩვენ როგორც წევრი ქვეყანა არა ვართ და მალე გავხდებით წევრი ქვეყანა მე-40 ქვეყანა ევროკონტროლის. მივახციეთ შეთანხმებას, რომ ეს ტრეინინგები საქართველოშიც იქნება უფასოდ. The reason of our visit is the მას შემდეგ რაც საქართველო ევროკონტროლის წევრი ქვეყანა გახდება, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსა და საქ აერონავიგაციის თანამშრომლებს მიეცემათ შესაძლებლობა უფასოდ მიიღონ მონაწილეობა ჩვენს მიერ ორგანიზებულ ტრენინგებსა და სემინარებში. ვიზიტი ეხებოდა ზუსტად ამ საკითხებს, რათა ქართული მხარისთვის წარგვედგინა ჩვენს მიერ ორგანიზებული ტრენინგებისა და პროგრამების ზუსტი ჩამონათვალი. ეს პროგრამები მათ პროფესიონალიზმის ამაღლებას შეუწყობს ხელს.